დუდუ ბანდა მოგესალმებით. მოკლედ როგორ შეგპირდით ჩემი ოთახის ვიდეოს გადავიღებთ ხო? აქ არის ასე რომ ცოტა დიდი დრო დამჭირდა ოთახის დასალაგებლად. საერთოდ ყველაფერს დაგათვალიერებინებთ. პროსტა. რითი დავიწყო მართლა არ ვიცი. აი ეს არის ჩვენი ოთახი. ორი gaming სკამი გვაქვს, ორი მონიტორი, ერთი კლავიატურა და რაღაცეები. კარჩე. პირველ რიგში დავიწყოთ მოდი სკამებით. ეს არის ძველი სკამი, რომელიც საერთოდ აღარ ვარგავთ დასაჯდომად. ეს არის ახალი, ასეთი ისე ჯერ კიდე რბილია და შეიძლება დაჯდომა. გადავიდეთ კლავიატურაზე და რაღაცეებზე. ეს არის Viper-ის gaming კლავიატურა, ყველაფერი წითლად მაქვს დაყენებული, იმიტომ რომ წითელი მევასება, წითელი. ვაფშე ყველაფერი წითელი არა, ანუ წითელი ძალიან მევასება. სკამებიც წითელია, როგორც ხედავთ. აქ გვაქვს HyperX-ის ახალი მიკროფონი და ძალიან კარგია. სხვა პროფესიონალურ მიკროფონებს ალბათ მირჩევნია კიდეც. Ну, ეს არის ჩემი iPhone X-ი, რომელიც ძალიან დიდი ხანია მაქვს და როგორც ხედავთ, უკვე დალეწილია, აღარ ვარგა. Ну, შემდეგი არის ჩვენი Logitech-ის ძალიან ძერსკი დამავიწყდა სახელი, რა ქვია, მოკლედ ძალიან კაი მაუსია. მარჯვენა მონიტორი არის QWERTY მოღუნული ოდნავ და 154 Hz-იანი, აქითა ძალიან თეშია, 60 Hz-იანი Philips-ის რაღაცა. და კომპიუტერი, რაც მთავარია, კომპიუტერის кейსზე ქონდა ძალიან ბევრი სტიკერი აქვს გაკრული რა. ხო და ეგ სტიკერები მოვაშორე, ძალიან დიდხანს ვიწვალე, მართლა ოღონდ ფენით ვეჩალიჩე და რაღაცეები, ძალიან ისეთი წებო ქონდა, რომ ანუ იმენა არ შორდებოდა და ჯერ ხაც დარჩენილია აქ ცოტა რა. ასე რომ, кейსი არის გენომი ქვია, აი ამ кейს წინ აქვს რეზერვუარი, აი ესეთი, აქ გადმოდის წყალი, მე უკან ბრუნდება და ადის აი X. ნუ, ფენები აგრილებს, ჩადის პროცესორთან, პროცესორიდან უკან ბრუნდება, კიდე გრილდება და ჩამოდის აი აქ ისევ რეზერვუარში და ესე დაუსრულებლად გრძელდება. ჩემი კომპიუტერის მონაცემები ყველაფერი აღწერაში იქნება, GTX 1080 აყენია, აი 7700K, ორი ოპერატიული გვაქვს, რვიანი და რავი. მეტი ისეთი არაფერი. შემდეგი არის აი ეს განათება, რომელიც არ მეგონა მართლა, მაგრამ ხარისხს ძალიან ცვლის გადაღებისას, ანუ მოდი განახებთ ხა, როგორ შეიძლება გამოჩნდე კარგი განათებით, რა მეცა მეორეც ამთოთ. ანუ ძალიან კარგად ცვლის ხარისხს და ჩემი აზრით ამის კიდვა ღირს. ხო კიდე. აქ მაქვს Corsair-ის wireless headset-ი, რომელიც ძალიან კარგია, ანუ მივეჩვიე, რომ კომპიუტერიდან გავდივარ ხოლმე, ანუ კაბელი ხო არ აქვს. პირდაპირ გავდივარ ხოლმე და ძალიან ცუდია მაგას რომ ეჩვები, იმიტომ რომ ჩემი ძმის კომპიუტერზე როცა ვჯდები, აი ესე გები და მივდივარ ხოლმე ნაუშნიკიანა. აქით რა გვაქვს ახლა? Red Bull-ის მაცივის ხარეს, ეს არის ჩვენი მაიკლა, რომელიც ფან შეხვედრაზე მაჩუქეს, სხვათა შორის ფან მამაჩუქა 2017-ში, მგონი თუ 18-ში. ასე რომ, მაიკლა აქ არის. ფანების საჩუქრებს ვინახავ. ეს არის ლინზა, რომელიც ახალ კამერას მოყვა. ეს არის ჩიპების წამკითხავი. ეს არის ჩვენი power bank-ი, ანკერის ლინზა დატენილი ვნახოთ. ერთზე. ოკეი. ანუ ეს არის ჩვენი Gorilla tripod-ი, რომელსაც პაჩტი არ ვიყენებ, ამას ვიყენებ, ნუ დასკოჩილი მაქვს, იმიტომ რომ აი ეს კამერა ამაზე არ ჯდება. აი ეს. What's up, boys? ხო, ეს კამერა ამაზე არ ჯდება, ანუ ამის ის არ აქვს რა და გადავსკოჩე აი ეს რაზეც მაგრდება, ანუ აი ეს ზემოთა ნაწილი რა. ასე რომ თუ მომინდა უცბად მოხსნი და მე ხელში რა კამერაც მიჭირავს, მაგას დავაყენებ. რა გვაქვს კიდევ აქ? აქ არის ჩვენი Osmo Action-ის ელემენტები, რომელიც აი ამ კამერაში ჩადის და დამატებითი ორი ელემენტი და თავისი დამტენი ძალიან ძვირი და მე მგონი ხო, კაროჩი. ძვირი ღირდა. აქ მაქვს უკან დინამიკები, აც ისე ხარისხიანი, ნუ ერთი აქ გვიდგას და მეორე აი აქ არის. ასე რომ, ნუ პროსტა დინამიკები მინდოდა რაღაცა ძალიან სასწაული ხარისხი და ხმა მჭირდებოდა, ასე რომ მიყიდე აი ესენი და თუ სწორად მახსოვს, ღირდა საფაც 90 ლარი. Red Bull-ის მაცი ვარი, ყველაზე კაი რაღაცა ჩემს ოთახში და ყველაზე ენერგიული. გამოვაღებ ერთავ დაიქრევ. დაიცადეთ. კიდე ბევრი. კარჩე, ეხლა უნდა გითხრათ ესეთი რაღაცა რა. ერთ დროს საერთოდ, ანუ ხო მინდოდა მაგარი კომპიუტერი და რაღაც თემები და ყველას რა უნდა რა. ხო და მეც ეგრე ვიყავი და მინდოდა და ვერასდროს წარმომედგინა ესეთ ოთახს თუ მე თვითონ მოვაწყობდი. არავინ არ დამხმარებია, ყველაფერი ჩემით.
ვიჩალიჩები, იდე, დავაწყე და ყველაფერი ჩემით მოხდე, ასე რომ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე ეს ყველაფერი არ გამომივიდოდა თუ თქვენ არ იქნებოდით, ან მეც თუ არ იქნებოდი არ გამომივიდოდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. არ დაგავწყეთ ვიდეოს დალაიქება, არხსაც თუ გამოიწერთ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მალე ალბათ 100,000-ზე ავალთ ბლოგების არხზე, მეორე არხზე უკვე 176,000 გამომწერზე ვარ. ხოდა მოდი გაბაგრძელოთ ხა ჩვენ რაღაცების დათვალიერება, ხო? მოდი ხა უჯრებში განახევთ რა მაქვს. Ну, პირველ უჯრაში განსაკუთრებული არაფერი დამტენები აქ, iPhone 4S-ი მაქვს, მოიცე განახეთ. როდინდელი ტელეფონი პროსტა. Ну, ეს ჩემი ძველი საათი. თავის დროზე ალბათ კაი რაღაც იყო, მაგრამ მე გაფუჭდა რეზინები და ზრდა რაღაცეები, ასე რომ დავუბრუნოთ ეს აქ და ნახოთ 4S-ი. ვინმეს გააქვთ ეს კიდე? დაშველი, რავი შენ? ძალიან ძერსკი ტელეფონია მართლა. ყოველ შემთხვევაში თავის დროზე იყო რა. ეს არის ვახშენ. ეს არის კინოდან მოპარული სათვალე. და ეს არის ბალენსიაგები. Look at those. ბალენსიაგა. აუ, უკან ეს ხა შევამჩნიე. Cable management-ი არ გვივარგა. კარში კაბელები არის აი სუსუ ყველა გამოყრილი და ერთადერთი ისი მეშინოდა, იმიტომ რომ მეთქი ტობი მარ შეჭამოს, ტობის არის ცნობთ, ხო? ტობის მოვიყვან, დაიცა და წინასწარ გეტყვით, რომ ტობი კაბელებს საერთოდ არ ეკარება, რატო არ ვიცი, ალბათ ერთხელ სადმე გადაღრნა და პატარაზე ძუძგა დენმა და იმის მერე კაბელებს საერთოდ არ ხმის რა. ასე რომ მაკონჩი ტობი კაი ბიჭია რა, მოიც მოვიყვან, არა ვერ მოვიყვან, ეხა ისოშია. კარიჩე, სანამ ვიდეოს მოურჩები, იმედი მაქვს ამოიყვანენ და განახებთ რა. მოდი გადავიდეთ მეორე უჯრაზე და მეორე უჯრაში გვაქვს აი ესეთი ციგნი, რომელსაც ძალიან ხშირად ვკითხულობ. მეცაც აკეთებ პირველ ხო წაიკითხა, ვაგდებ ჩემი საფულე, პატარა ფლეშკები, ეს ფლეშკა, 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 ეს ბარბერშოპის 50 ლარიანი ვაუჩერი, ანუ ხურდები, ეს ორმაგი წებო, 5 ლარიანი და ნუ იმედი მაქვს ეს ტიკნი მოგეწონათ. შემდეგი გვაქვს აქ ჩემი 2 ტერაბაიტიანი გარემყარი დისკი, რომელიც სულ რაღაც 300 ლარი ღირდა ბათუმში რო ვიყავი. ფიზიკურად ვერ ვახერხებდი ვიდეოების სადმე შენახვას, იმიტომ რომ კამერით რო ვიღებდი 60 გიგაბაიტი თუ 100 გიგაბაიტი ჩიპი რაც იყო, ივსებოდა რა. ხო და მერე მეთქი რამე უნდა უშველო ჩემთავს, ხო და მივაგენი აი ამას. და ამაზე მაქვს გამოტენილი 2 ტერაბაიტია და 2 ტერაბაიტი გამოტენილია. ო ბოლო ნივთი რაც ამ უჯრაში დევს და ყველაზე საინტერესო. ნუ როგორც გითხარით, აუ რას გავს. როგორც გითხარით, მეორე არხზე მყავს 176,000 გამომწერი, ვინც არიცით. ხო და ამ ყუთში დევს მაგ მეორე არხის აბარა. ნუ უმეტესობა ალბათ იცით. არის ტვერიედება ალბათ სასწაული, აუ რას გავს ჩემი გაი. ეს არის 100,000 გამომწერზე, რაც გამომიგზავნა YouTube-მა. მეორე არხს ქვია Nika TMG და presented to Nika TMG for passing 100,000 subscribers by YouTube. Ну, აქ რაღაც სარკის პონჩია. Washa boy. Okay. Ну, ესე ჩამომივიდა. რავი, სალტოებს ვაკეთებდი, მაგარი გასწორებულსი ვიყავი. და რავი, მინდა რომ სამე აი აქ მგონია რომ მოუხდება რა და აი აქ რომ დავკიდო რა, აი ეს. ხო და ჯერ ვერ მოხერხდა. იმედი მაქვს ახლა მომავალში მოხერხდება. აი ეს აქით დავდოთ და აქ გვაქვს სუზანას გამოგზავნილი მესეჯი. სუზან, აი ეს როგორ წავიკითხო? ვოჯ ვოჯციცკი, ვოჯციცკი. ეს უჯრა დაბრუნდა თავის ადგილზე და ბოლო უჯრა ვნახოთ. ო, აქ რები ხდება. კაი, ეს არის ჩვენი დრონი, ამოვიღოთ, ამას განახევთ. ეს არის დრონი, რომელსაც ძალიან ძალიან ხშირად ვიყენებდი, მაგრამ ბოლო დროს რა არ მომ, კაი ხანია თითქმის აღარ ვიყენებ. ასე რომ 100,000 გამომწერზე ავიდეთ და ძალიან ძალიან მაგარ გათამაშებებს მოხოდავ. კიდევ ბევრი რამე უნდა განახოთ ოთახში, ალბათ დიდი ვიდეო გამოვა.
და იმედი მაქვს მოგეწონებათ, იმიტომ რომ ვაფშე ყველაფერი მინდა განახოთ ოთახში და არასდროს გადამიღიარა და თან რავი YouTube-ერობას კამანდა, მაგით იწყებს რომ ჩემი ოთახი და რაღაც ეგეთები, ასე რომ მე სადღაც YouTube-ერობის შუაში ვარ და ეხა ვიხებ. გავაგრძელოთ, ნახოთ რა გვაქვს, ეს უნდა მოუს. დი ნახოთ რა გვაქვს ეხა შემდეგი. შემდეგი არის ეს დრონის პულტი. ტყერიადებს, კაროჩა, აი, რამდენი ხანია არ ვიყენებ. Show. ეს არის ჩემი iPhone X-ის 5, რომელიც ძალიან ძველია უკვე. ეს არის ძველი კამერის მიკროფონი, აუ, ყველგან ტობის ბეწვები როა. Okay. ეს არის აი ამ ელემენტის 5. ნუ აქ არაფერი არ დევს, აქ არც რაღაცა პატარა ისინი გვიდევს. ეს არის, მაიცა, ეს მაგარი რაღაცა, ან ტელეფონისთვისაა რა. ზემოდან დააჭერ. აუ, დამჯდარია. წეს თუნა ანთებდეს. Okay, never mind. Ну, აქ ციგნები მაქვს, ეს ზღვიდან წამოღებული პატარა რა ქვია ამას, საყელო. კარჩე, ეს არის ზღვიდან წამოღებული რაღაცეები. Ну, სამახსოვროდ, ესეთი ყოველწელს მომაქვს ხოლმე. შემდეგი რა გვაქვს აქ? Ну, არაფერი, ციგნები გვაქვს, პლატფორმა, ქვემოთ არის განზომილება, უიმედო თაქალაკი და ოპა, ოპა, რა ვიპოვე, ეს არ მახსოვდა აქ რომედო. ამ როულის ყდა არის მთლიანად ჩემი დახატული. Ну, შიგნით უფრო საინტერესო რაღაცები არის, მაგრამ მაგას ვერ ნახავ სამწუხაროდ. აი, დავაბრუნოთ, აქ ორი ცალი რაღაცა გარანტიო მიდევს, რისია აზე არ ვარ. მესამე უჯრაც მორჩა. ამოწურა საინფორმაციო. და იმედი მაქვს საინტერესო ვიდეო გამოდის. ბანდის ხუდები არ დაგავიწყდეთ, აღწერაშია ლინკი, სულ რაღაც 80 ლარს შეგიძლიათ შეიძინოთ. მართლა ძალიან ხარისხიანი არის და რავი, ანუ მე მართლა ძალიან დამევას, ანუ არაფერი ისეთი, ანუ ჩემი როა და რო იყიდოთ მაგიტო არ გეუბნებით, ანუ მართლა ძალიან ზერსკია. Show. გადავიდეთ ახლა ცოტა ისეთ დამალულ ადგილზე ოთახში, რომელიც მდებარეობს აი იქ უკან წვანი რაღაც რო ჩანს. აქეთ მაქვს ყველანაირი ყუთი, ყველაფერი შენახული, რაც კი მიყიდია რა, ანუ რაც კი ოდეს მე მიყიდია, მგონი ყველაფრის ყუთი მაქვს შენახული. ასე რომ მგონი აი ამის გაწევა მომიწევს, რომ აი იქ მიუდგე და განახოთ ყველაფერი. ოკეი, ეს გამოვწიე და შეგვიძლია მივიდეთ. ეს არის ჩემი ძველი კამერის ჩანთა, რომელიც თითქმის აღარაფერში მჭirdება ხოლმე და არ ვიყენებ. Ну, ერთი აი ამ ელემენტებს თუ ჩავაგდებ ხოლმე, power banks და რავი, რაღაც USB-ს და რაღაცეებს რა. ასე რომ ეს აქ დავდოთ და გადავიდეთ აკაურობაში, რა ხდება. Ну, ეს არის ალბათ მიხვდით უკვე რაც არის, რომელი კამერითაც ვიღებ ახლა, მიკროფონი არის მაგისი რა და უკვე ზედაყენია მართლაც გესმით ხმა. Ну, ეს არის ჩემი ვანსების ყუთი, რომელშიც ალბათ სხვა რაღაცები დევს, კი. აუ, ვები დევს, აქვს სპეციალური. აი, ამას დავანებოთ. მოკლედ, აქ მაქვს 3 ნივთი. 1 2 3, რომლის unboxing-საც ძალიან მალე ნახავთ მეორე არსზე. Mouse-ი, ეს არის რაღაც განათება და ეს არის ნაუშნიკი Razer-ის, ასე რომ ამ სამს ჯერ არ განახებთ, იმიტომ რომ ვიდეო უნდა დავდო ამისი. ეს გადავდოთ. აი აქ. აი ეს არის წეგა რომ განახეთ მიკროფონი, მაგის 5. ეს არის ძველი ნაუშნიკის 5, შიგნით არაფერი არ დევს, ეს მე მგონი ჩემ ძმას ვარ ჩუქე და იმის მერე ამას რატო ვინახავ არ იცი. Ну, ეს სკამის წელის ბალიში, ვაი, მე რა მტვერია დევს. Окей. კაროჩე, ეს წელის ბალიშები მართლა არ მეოსე, იმიტომ რომ აი აქ არის ვახშენი. მეორე სკამის წელის ბალიში, ანუ ეს არის ახლის და ძირსაც დავაგდე, ეგ არის ძველის, ასე რომ ანუ არც ერთზე არ მეოსებოდა რაღაცნაირად, წოვთან რომ აქვს მაწუხებს ხო და ეს ორი ალბათ გადასაგდებია. So, out once it's shirat qidulop, ასე რომ აქ გვაქვს მიკროფონის ფილტრი. ვაი. ეს არის მიკროფონის ფილტრი, ნუ ამ მიკროფონზე მართლა მჭirdება, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ძერსკად ისმის და ხო, ამ მიკროფონს შიგნიდან აქვს ესეთი ფილტრი, ასე რომ კიდევ ერთი პლუსი, რატომ არის ძალიან ძერსკი ეს მიკროფონი. ო, აქ ძალიან ბევრი რაღაც უნდა იყოს.
ოპა, რა გავაძრე. კიდე ერთი ვეული, სადაც ჩემი ნახატები უნდა იყოს. ოკეი. აქ ისეთი რაღაცები ნახე ხა რომ ვერ განახებთ. რა დევს ჩავყუჩი. ოპა, ეს არის კლავიატურის ყუთი. ანუ კაროჩი ყველა ყუთი ნახავ აქ. ესეც დრონის ყუთი. ესე გამოიყურება შიგნიდან ყუთი, ვაფშე ყველაფერი მაქვს შენახული. აქეთ კიდე რაღაცეები ყრია გვერდზე. დღეისთვის სულ ეს იყო ტობიასის მოვიდა. იმედი მაქვს მოგეწონათ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და აიქება არხის გამოწერა და და შემდეგი ვლოგი ძალიან მალე დაიდება. Ну, რავი, კომენტარებში დაწერეთ თუ გინდათ ერთ დღეს ტობის გავასეირნე, ნახეთ თავი ჩადება როგორც ის ხო. ერთ დილას შემიძლია ტობი გავასეირნო, რაღაც როგორ ვთამაშობთ და რაღაცეები განახოთ და იმედი მაქვს მოგეწონებათ რა. ტობიას ამოციე თავი ბრატ. ეს თავის ჩამალვა როიც შეხეთ. კამერის გცხვენია, ხო? კამერის ფოტო გცხვენია. ოიდი. წავედი და შემდეგ ვიდეომდე რა, ბანდის ხუდები და რაღაცეები. არა და გავიწყდეთ სიმონ.